კოლაგენი დავლიოთ თუ ინექციურად შევიყვანოთ ჩვენს კანში. გავითვალისწინოთ ერთი რაღაცა. როცა ჩვენ ვსვამთ კოლაგენს, ჩვენ ვაკომპენსირებთ ჩვენს ორგანიზმში კოლაგენის დეფიციტს. კიდევ ერთხელ ხაზს უსხმევ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს კოლაგენი პირდაპირ გაემართება სახისკენ. ის გადანაწილდება მთელ ორგანიზმში, სადაც ორგანიზმს აქვს კოლაგენის მოთხოვნილება. და აი ამის შემდეგ თუ თქვენ უკვე შეიყვანთ ინექციურად კოლაგენს, ის აღარ წავა მაგალითად იგივე სახსრებში და სხვა ორგანიზმის მოთხოვნილებაში, რადგანაც იქ უკვე იქნება ეს დეფიციტი დაკმაყოფილებული დასალევი კოლაგენით და თქვენ კანზე უკვე მიიღებთ იმ შედეგს, რომელსაც ელოდებით კოლაგენის ინექციისგან. ამიტომაც, ჩემო კარგებო, გაითვალისწინეთ ეს რჩევა, სანამ გადაწყვიტავთ რამე ინექციური პროცედურის გაკეთებას, მით უმეტეს კოლაგენის ინექციის გაკეთებას. აბა ჩემო კარგებო, როგორც ყოველთვის, წარმატებულ არჩევანს გისურვებთ.